ანაკლია გულითადად გიხმობთ. ხელისუფლების მიერ კლიპში გადაღებული კურორტი და რეალური სოფელი ანაკლია. ტურისტების ნაკლებობა, დაუსრულებელი მშენებლობები, დაბინძურებული პლაჟი და ზღვა. ესის პრობლემებია, რომლებიც დამსვენებელსა და ადგილობრივებს აწუხებთ. თუმცა ეს ყველაფერი ანაკლიის სარეკლამო კლიპში ასახული არ არის. ასე გამოიყურება რეალურად სოფელი, რომელსაც პრეზიდენტი ქალაქს უწოდებს. ნაციონალურ არხებზე ბოლო რამდენიმე დღეა ანაკლიის საიმიჯო კლიპი ტრიალებს და ტურისტებს ანაკლიაში გულითადად უხმობს. კლიპში არ ჩანს ანაკლიის დაბინძურებული სანაპირო და მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა. ფრანი, რომელიც ამ კადრში ჩანს, ანაკლიაში არც კლიპის გადაღებამდე და არც მას შემდეგ არავის უნახავს. ფრანი არ მინახავს და მაგის მსგავსიც არაფერი არ მინახავს. ყველაფერი არ არის ახლა ისე, რა თქმა უნდა. მერთვაკნას რო ეგრე იყოს, მაგრამ არ არის, ესე არა. ნამდვილად არ არის. გაწმინდონ, გაასუფთავონ ნაპირები, რომ ხალხმა უფრო კარგად დაისვენოს და რა თქმა უნდა, რომ უფრო სერიოზული სახე მიიღოს ამ ჩვენმა კურორტმა. ეს სასტუმრო ოქროს სათმისის წინ მდებარე იახტკლუბია, თუმცა არც ერთი იახტა აქ არ ქირავდება. ერთადერთი, რაც კლიპს და რეალურ ანაკლიას აერთიანებს, სასტუმრო ოქროს საწმისი და ახალი ხიდია. საიმიჯო კლიპში არ მოხვდა არც ანაკლიის ცენტრის კადრები, სადაც შენობებზე ჯერ კიდევ ბანერებია გაკრული. კადრები, რომლებსაც ახლა ხედავთ, ანაკლიის საიმიჯო კლიპში ვერ მოხვდა. აქ ჩამოსულებს მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა, დანაგვიანებული სანაპირო და დაუმთავრებელი შენობები დაგხვდებათ. თუმცა მაინც ანაკლია გულითადად გელით. სანამ გავარდისფერებულ ანაკლიაში ერთადერთი გზით შემოხვალთ, ჯერ ეს 2 კილომეტრიანი მონაკვეთი უნდა გაიაროთ. რამდენი ხანია, რაც ეს გზა არ გაკეთებულა? გზა? ო, ბევრი ხანია, ახლა არ აკეთებენ, რა ვიცი. ანაკლიას ქალაქის სტატუსი პრეზიდენტმა სააკაშვილმა შარშან აგვისტოში ახალი კურორტის საზეიმო გახსნისას მიანიჭა. სტატუსი ქალაქი ანაკლია მეორედ საჯარო დიურმალასთან დამეგობრების დროს გაისმა. იურმალა და ანაკლია დღეიდან დამოკიდებული ქალაქები არიან. იურმალა და ანაკლია დაძმობილებული ქალაქები გახდნენ დღეს. მეცხრე არხისთვის საკრებულოს მიერ მოწერილ წერილში კი ანაკლია სოფლის სტატუსითაა მოხსენიებული და მას დღემდე სოფლის რწმუნებული განაგებს.